ზაფხულში, ივნისის ბოლოს. ძალიან გთხოვთ, რომ ყოველთვის მივიღოთ მაქსიმალურად მონაწილეობა და ყველას დავანახოთ ჩვენი ერთიანობა. კიდევ ერთხელ მოგმართოთ ამ თხოვნით. და კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ სულ ყველას, ვინც დარეგისტრირებული არა ხართ საკონსულოში, ყველა გაიარეთ რეგისტრაცია, ჩვენი ორგანიზაცია ემიგრანტები დემოკრატიული საქართველოსათვის სპეციალურად ამისთვის ვართ თქვენ სამსახურში. ნებისმიერ დღეს Sheepshead Bay Road-ზე 1733 Sheepshead Bay Road-ი, ბრუკლინი არის ჩვენი ოფისი მეოთხე სართულზე 53 სუიტში. ყოველ დღეს დილიდან 10 საათიდან ღამე 10 საათამდე ყოველ დღე გელოდებით, ვისაც სურვილი გექნებოდ და გთხოვთ ყველა მობრძანდეთ. ამის გარეშე მონაწილეობას არჩევნებში ვერ მივიღებთ, თუ არ დავრეგისტრირდით. 22 დღეს, 21 დღემდე არჩევნებში მონაწილეობაში მსურველთა სიები მთავრდება, ასე რომ ძალიან გთხოვთ ვიჩქაროთ. მობრძანდით, მიიღეთ ფორმები, შეავსეთ, ჩვენ ყველაფერში დაგეხმარებით. ადგილზევე გადაიღებთ სურათებს, ადგილზევე გადაიღებთ ყველა საჭირო დოკუმენტს და იქნება მზად. ნიკა, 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 ერთი კითხვა მაქვს. საქართველოში რო არიან ჩემი ბავშვები რა უნდა? საქართველოში თუ აქ არიან, თუ აქაურები არიან, აქ არიან რეგისტრირებულები, აქ უნდა მიიღონ მონაწილეობა არჩევნებში. უნდა ამოეწერონ აქეთ და იქ უნდა აქედან ამოეწერებიან, დროებითად ამოეწერებიან რეგისტრაციიდან და იქ მიიღებენ ადგილზე. 21 წელში მთავრდება, 21 წელში აქ არჩევნები.